მოგესალმებით მეგობრებო, მოდით ვნახოთ ახლა რა ხდება ახლა თქვენს შორის, თქვენსა და თქვენს პარტნიორს შორის ამ ეტაპისთვის რა სიახლე იქნება, ან ამჟამად როგორ მიმდინარეობს თქვენი ურთიერთობა. კონცენტრირდით თქვენს, რა თქმა უნდა, მეორე ნახევარზე, თუ გყავთ პარტნიორი და ვნახოთ. რეალურად ვნახოთ ჯერ რა ხდება თქვენი პარტნიორის გულში, ვნახოთ ჯერ მისი ენერგიები. თქვენი პარტნიორი ძალიან იცით, ცოტა ფიცხიც არის, მაჩხუბარიც არის, ძალიან მკაცრი არის ურთიერთობაში, რომ იტყვის მამაკაცი დაუშვათ, ეს ასე უნდა იყოს, всё. იქ უკვე ყველაფერი დამთავრებული არის, ასე რომ ვთქვათ. ამ ეტაპისთვის არის ძალიან რაღაც როგორ ენერგიებში, იცით, აი სულ მოძრაობაში, სულ რაღაც ერთ ადგილზე ვერ ჩერდება ეს პიროვნება. არ არის გამორიცხული ამ ეტაპისთვის თქვენს შორის ხდებოდეს რაიმე წყენა, ამ პიროვნებას თქვენს მიმართ აქვს რაღაც გაბუტული არის. ვნახოთ ეს პიროვნება ახლა თქვენზე რატომ არის ნაწყენი, თუ თქვენზე არის, ვნახოთ აბა რა ხდება რეალურად. მეგობრებო, ამ პიროვნებას აქვს შიში ძალიან თქვენი დაკარგვის, იმიტომ რომ თქვენ ხართ მეტისმეტად, ასე ვთქვათ, მისთვის მანათობელი, მისთვის ყველაფერი ხართ, ხვდებით, და ეშინია თქვენი დაკარგვის. და რატომღაც თქვენ შორის ვნახოთ ეს ქალბატონი ვინ არის. არ გამოვრიცხავ მეგობრებო იყოს ურთიერთობაში არა სამკუთხედი, არამედ ქალი, შესაძლებელი არის იყოს ეს დედა, ანუ უფროსი ქალი, ქალბატონი, რომელიც რაღაც, ასე ვთქვათ, ძალიან ცუდ ენებს ატარებს და უნდა თქვენი დაშორება, აი ასე რომ ვთქვათ, მაგრამ ეს პიროვნება ბალანს ჯერჯერობით ინარჩუნებს, ვინაიდან თქვენ ნახეთ, თქვენ არ არის გამორიცხული, ჩემო ნახეთ, ბევრ თქვენთაგანს ოჯახში შვილი გყავთ, ან აუცილებლად გაიგებთ ორსულობას და უფრო თქვენი ურთიერთობა სხვა ეტაპზე გადავა, სხვა ურთიერთობა ჩამოყალიბდება, ვიდრე ამ ეტაპისთვის არის. ეს ნამდვილად ძალიან კარგი პერიოდი იწყება თქვენთვის, ჩემო მეგობრებო, და იმედია ყველაფერი რეზონირდება საუკეთესოდ, ასე რომ ვთქვათ. ეს იყო ჩვენი პატარა მორიგი საჯარო გაშლა, მე დროებით დაგემშვიდობებით. თუ გსურთ პირადი კონსულტაცია, იცით სადაც უნდა მომწეროთ, 577-68-44-ზე დამიკავშირდით, მე ყოველთვის მზად ვარ გიპასუხოთ, ჩემო კარგებო, აქ არის ოჯახი, ბევრი თქვენთაგანთან რეზონირდება მათზე, ვისაც უკვე ოჯახი ყავთ, ვინც, ანუ ოჯახი ნახეთ, ერთად ცხოვრობთ. მე არ ვამბობ, რომ ოფიციალურად უნდა გქონდეთ ხელი მოწერილი, მაგრამ ეს უკვე ოჯახი არის და არა უფრო მეგობრული ურთიერთობა. მიმიხვდით ხო, ჩემო კარგებო. ასე რომ, დროებით დაგემშვიდობებით, ნახვამდის.